ქართული ოცნება მხოლოდ დროის გაწელვას ცდილობს და ევროპული დათქმების რეალურად შესრულებას არ აპირებს, ამბობენ ოპოზიციაში. ამაში კი პოლიტიკოსები კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ მას შემდეგ, რაც მმართველი პარტიის ლიდერებმა საეჭვო განცხადებები გააკეთეს. ამ განცხადებებიდან კი ირკვევა, რომ შესაძლოა სამუშაო ჯგუფების სხვადასხვა რეკომენდაციის შესასრულებლად საერთოდ აღარ შეიქმნას. არადა სამუშაო ფორმატების შექმნა მთავრობის მიერ შედგენილ გეგმაშიც არის გაწერილი. მათ შორის ერთ-ერთი სასამართლოს რეფორმის საკითხზე გეგმის მიხედვით უკვე იანვარში უნდა შეიქმნას. შესრულებს თუ არა პირობას ქართული ოცნება, მარიამ ჩიქოვანი შემოგვიერთდება შეფასებებით. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ცხრა დათქმის შესასრულებლად სამუშაო ჯგუფების შექმნა ქართული ოცნებისათვის წავგებიანი შეიძლება იყოს წინა საარჩევნოდ და ამის მაგალითად მოჰყავთ 12 რეკომენდაციის დრო შექმნილი სამუშაო ჯგუფები, რომელსაც რეალურად მათი თქმით შედეგი არ მოჰყოლია, ვინაიდან ხელისუფლებას არ გაუთვალისწინებია არც ერთი რეკომენდაცია, რომელიც ამ სამუშაო ჯგუფებში ჩართულ ოპოზიციასა თუ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს ჰქონდათ. შესაბამისად ახლა განმარტავენ მმართველი გუნდის ოპონენტები, რომ სავარაუდოდ სწორედ ასეთივე შედეგი დამთავრდება სამუშაო ჯგუფების მუშაობა ცხრა დათქმის შემთხვევაშიც და ეს პროცესი კიდევ ერთხელ გამოავლენს იმას, რომ ქართულ ოცნებას რეალურად არ სრულს ძირეული რეფორმების გატარება ქვეყანაში, რაც შეეხება ქართულ ოცნებას და ხელისუფლებას ქართული ოცნების რადიკალური ფრთის წარმომადგენელმა, ხალხის ძალის წარმომადგენელმა გურამ ვაჭარაშვილმა ისაუბრა ცოტა ხნის წინ ამ საკითხზე და მმართველი გუნდის დეპუტატი კვლავ ამტკიცებს ქართული ოცნების წევრების მსგავსად, რომ ხელისუფლება აუცილებლად შეასრულებს ცხრა დათქმას და ამ შემთხვევაში საუბარი არ არის თუ რა ტიპის ფორმატით შეიძლება შესრულდეს რეკომენდაციები. ამას ამტკიცებენ იმის მიუხედავად, რომ 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესში მაშინ, როდესაც ქვეყანამ მიიღო კანდიდატის სტატუსი, პარტნიორები კვლავ ნაცვლად განმარტავდნენ იმას, რომ ქვეყანას 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 ჰქონდა შესრულებული. რაც შეეხება იმას, შეიქმნება თუ არა სამუშაო ჯგუფები პარლამენტში, ამ კითხვაზე პასუხი ნათელი კვლავ არ არის, თუმცა როგორც ბოლო დღეების განმავლობაში ხელისუფლების რიტორიკით შეგვიძლია ვივარაუდოთ, ნაკლებად მოსაოდნელია, რომ ასეთი ჯგუფები ცხრა დათქმის შესასრულებლად საკანონმდებლო ორგანოში შეიძლება შეიქმნას. როგორც გამოვიმა წელწადნახევარმა აჭვინა, ამ სამუშაო ჯგუფებში არანაირი რეფორმების პროექტები არ დაწერილა. ეს იყო დროის გასაწელად მოგონილი სისტემა, ამას ვამბობდით ყოველთვის. და ეხა კონცებაც დაადასტურეს, რომ ეს ნამდვილად ასეა, უბრალოდ ვინაიდან არჩევნები ახლოს არის, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები, არ უნდათ ისეთი სამუშაო ჯგუფი, რომელიც შედეგს ვერ დადებს. ჩვენ ვაპირებდით მუშაობას ნებისმიერ ფორმატში, მაგრამ ქართული ოცნება გაიქცა ამ ფორმატებიდან. მიზეზი არის ის, რომ ამ სამუშაო ჯგუფში ძალიან კარგად იცის ქართულმა ოცნებამ, რომ არანაირი დეოლიგარქიზაციის გეგმა არ დაიდება. ძალიან კარგად იცის ქართულმა ოცნებამ, რომ სამუშაო ჯგუფში არანაირი ანტიკორუფციული გეგმა ვერ დაიდება. ძალიან კარგად იცის ქართულმა ოცნებამ, რომ საარჩევნო რეფორმების გეგმა არ დაიდება და ძალიან კარგად იციან საარჩევნო სისტემას არ შეცვლიან, სასამართლო სისტემას არ შეცვლიან. ამიტომ იმისთვის, რომ ეს ვალდებულებები აირიდონ თავიდან და გადავიდნენ საარჩევნო დღესასრულზე, ამ ვალდებულებებისგან თავს ირიდებენ. 9 რეკომენდაცია იქნება 12 პირობა თუ 27 შეთანხმება, საპარლამენტო უმრავლესობა ამას ყოველთვის ასრულებს. რაც შეეხება ოპოზიციას, ყველა კარგად ხედავს, რომ 2024 წელს ის მთავარი მხარ, რაც გაეჭხირა ხელში ოპოზიციას და აღჩოთ, ეს არის ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ახლა ოპოზიციისთვის, რომელსაც ეს მხარ გაჭხირილი და მისი ყელის ტკივილი და თავის ტკივილი 2024 წელს იქნება ქვეყნის წარმატება, ბუნებრივია, რომ ამას ჩვენ მონაწილეობას ვერ მივიღებთ. რაც შეეხება არჩენ რეკომენდაციებს თუ შეთანხმებებს, ევროპაში და ევროკავშირში კარგად იციან, რომ საპარლამენტო უმრავლესობა როგორ მუშაობს და როგორ ასრულებს იმ რეკომენდაციებს, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით. მე შეგახსენებთ იმას, რომ ევროკავშირის ცხრა დათქმის შესრულება ხელისუფლების შემოთავაზება იყო თავდაპირველად. ის გაწერილია მთავრობის მიერ შედგენილი ოფიციალური დოკუმენტითაც, კერძოდ მასში მითითებულია, რომ მართლმსაჯულების რეფორმის სასამართლო რეფორმაზე სამუშაოდ იანვარში უნდა შეიქმნას სამუშაო ჯგუფი პარლამენტში, თუმცა როგორც ჩანს, ახლა ხელისუფლება უკვე პოზიციას იცვლის, მაშინ როდესაც ოპოზიცია მზად არის ჩაერთოს სამუშაო ჯგუფებში და აღარ აპირებს ფორმატების შექმნას ცხრა დათქმაზე სამუშაოდ.